დღეს ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი შესაძლებლობა, გაგვეხილა ბევრი საკითხი, რაც უკავშირდება ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს სხვადასხვა მიმართულებებით, სხვადასხვა სექტორში. ჩვენ განვიხილეთ ორმხრივი ურთიერთობების მნიშვნელოვანი საკითხები, თანამშრომლობა ეკონომიკურ სფეროში და რა თქმა უნდა, ჩვენ მოწადინებული ვართ გავაგრძელოთ აქტიური მუშაობა იმისათვის, რომ ეკონომიკური კავშირები ორ ქვეყანას შორის კიდევ უფრო გაიზარდოს. ჩვენ ვისაუბრეთ უსაფრთხოების გამოწვევებზე. საქართველო არის გულწრფელად დაინტერესებული ჩვენს რეგიონში მშვიდობის განმტკიცებით, ჩვენს რეგიონში სტაბილურობით. Biz yeniden მიხარია, რომ ჩვენს ლიდერებს შორის ძალიან გულწრფელი და ინტენსიური ურთიერთობა არსებობს. ჩვენ გვიხარია, რომ გასულ წელს საქართველოში დიდი წარმატებით დასრულდა საპარლამენტო არჩევნები, რის შემდეგაც საქართველოს პრემიერის პირველი ვიზიტი და საქართველოს პრეზიდენტის პირველი ვიზიტი აზერბაიჯანში განხორციელდა. წლების განმავლობაში შუა დერეფნის მნიშვნელობა იზრდება და ამ კონტექსტში ჩვენს ქვეყნებს შორის ძალიან ბევრი საქმე კეთდება.